გადაცემა აგროსექტორი ალექსი ნონიაძესთან ერთად. Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ოთხშაბათია და ტრადიციულად ვიწყებთ გადაცემას აგროსექტორი. მე მისი წამყვანი და ავტორი ალექსი ნონიაძე გახლავართ. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ აგროსექტორში ჩართული აქტორების შესახებ, მოყვავს სტუმრები ვეცნობით. რა თქმა უნდა, აგროსექტორში მთავარი ძალა, მთავარი რგოლი არის ფერმერი, მაგრამ მნიშვნელოვანია სხვა სექტორებიდან აგროსექტორისთვის დახმარება, სხვა სფეროებიდან აგროსექტორისთვის დახმარება და სწორედ მორიგი სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ. ეს არის ლიბერტი ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტირების მიმართულების დირექტორის მოადგილე ბატონი ირაკლი აბაშიძე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ალექსი, მოგესალმებით ქვეს მსმენელებს. მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში. მადლობა. რაზე გვინდა ვისაუბროთ? ხშირად მოგვართავენ ჩვენ ფერმერები და გვესაუბრებიან იმაზე, რომ ამ პანდემიის შედეგად საკმაოდ დიდი ზარალი განიცადეს, საკმაოდ დიდი დანაკლისი განიცადეს და მნიშვნელოვანია ის დახმარება, რაც სახელმწიფო მათ, ასე ვთქვათ, უწევს კონკრეტულად გარკვეული პროგრამების საშუალებით. იღებენ სახელმწიფო აძლევს მათ აგრობარათებს და სწორედ თქვენი ბანკი ამბე, როგორც ვიცი, ამ პროგრამაში ჩართული და დაზარალებულ ფერმერებს უწევთ საბანკო მომსახურებას და აძლევთ ეგრეთ წოდებულ აგრობარათებს, ხო? ლიბერტი ბანკი არის, ასე ვთქვათ, გამტარი სახელმწიფოსა და ფერმერს შორის, ხო? უშუალო კავშირში თქვენი მყოფებით, თქვენ ბრძანდებით, თქვენი ორგანიზაცია, აი რა პრობლემებით მოდიან ძირითადად ფერმერები თქვენთან, რა პრობლემები გააჩნიათ, როგორ შეიძლება მათი გადაწყვეტა, რა არის თქვენი კომპეტენციის ფარგლები, რომ უთხრათ ფერმერებს, რომ მათ იცოდნენ წინასწარ მომზადებული მოვიდნენ და არის თუ არა ისეთი შემთხვევები, რომ თქვენ გადამისამართებას ახდენთ სხვა უწყებებთან დაკავშირებით, ხო? ანუ თქვენ ვერ გადაწყვეტავთ ამ პრობლემას და სხვას უნდა მიმართოთ. აი, ცლად გავშალოთ ეს თემა, ბატონო ირაკლი, რომ ჩვენმა ფერმერმა იცოდეს, როცა მოვა ბანკში, დრო არ დაკარგოს, მიიღოს შესაბამისი კვალიფიციური მომსახურება, ეჭვი არ მეპარება როგებულობს, მაგრამ დრო არ დაკარგოს, აიღოს აგრობარათი და ის მაქსიმალურად შემდგომ გამოიყენოს. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. უბრალოდ ორი სიტყვით ცოტა ვრცლად განვავრცობ მე, თუ თვითონ ეს რა პროგრამა არის, შესაბამისად ამ პროგრამაში რა არის ლიბერტი ბანკის როლი და საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი არის ლიბერტი ბანკის ამ შემთხვევაში, როგორ ხდება პროცესი, როგორ უნდა ისარგებლოს მომხმარებელმა და როგორ წაიყვანა ლიბერტი ბანკმა პროცესი, რომ ყველაფერი ყოფილიყო ორგანიზებული, დალაგებული და შესაბამისად ფერმერს უფრო მეტად ქონოდა ხელმისაწვდომობა ამ სახელმწიფოს მხრიდან გაწეულ დახმარებასთან დაკავშირებით. ანუ სახელმწიფომ გამოყო დაახლოებით 35 მილიონის თანხა, რომლის მიზანიც იყო იმ ფერმერებს, რომელსაც ჩართული არიან სოფლის მეურნეობის მიმართულებით და აქვთ დარეგისტრირებული მიწები, შესაბამისად რომ მოხდარიყო თანხების მიღება. აქ იყო განსაზღვრული მიწები, არის წინასწარ განსაზღვრული, ეს არის 0.25 ჰექტარი, ეს არის მინიმალური მიწის ოდენობა და მაქსიმალური მიწის ოდენობა ეს არის 10 ჰექტარი და შესაბამისად არის განსაზღვრული, თუ 1 ჰექტარზე რა თანხის მიღება შეუძლია ფერმერს. 1 ჰექტარზე ფერმერი ღებულობს 200 ლარს და შესაბამისად 10 ჰექტარზე ფერმერი ღებულობს უკვე 2000 ლარს. იმისთვის, რომ ჩვენ მომხმარებლებისთვის შეგვექნა უფრო მეტი კომფორტი და უფრო მეტი ხელმისაწვდომობა, რომ ესარგებლად ამ თანხებით, შესაბამისად შევქმნით სპეციალური ბარათი, ეს არის აგრობარათი, რაზედაც ხდება უკვე ამ ქულების გააქტიურება, სახელმწიფოს მხრიდან ჩარიცხული ქულების გააქტიურება. დაახლოებით სახელმწიფოს მხრიდან რა სიების დაზუსტებაც მოხდა, ეს არის 400,000 ფერმერზე არის საუბარი, ვისაც ეხება ეს სუბსიდირება და ვისაც ურიცხავს სახელმწიფო ამ თანხებს. შესაბამისად ჩვენ შევქმნით სპეციალური პლატფორმა, ეს არის MyLibertyG, სადაც არის განთავსებული უკვე
ის ვადები თუ რა ვადებში შეუძლია მომხმარებელი მოვიდეს უკვე ფილიალში და ისარგებლოს უკვე გააქტიურებული ქულებით. იქიდან გამომდინარე რაოდენობა საკმაოდ დიდი არის. მოხდა სახელმწიფოსთან ერთად შეთანხმება, რომ გაკეთებულიყო გრაფიკი სპეციალური და ამ გრაფიკით უკვე მომხმარებლები მოვიდოდნენ ფილიალებში და აიღებდნენ ამ აგრობარათებს. შესაბამისად My Liberty G-ზე ხოლმე პირადობის მოწმობის პირადი ნომრის შეყვანით ხდება უკვე თარიღის გამოტანა, თუ რა თარიღში მოხდება ამ ქულის გააქტიურება და შესაბამისად რა რაოდენობის ქულაზე არის საუბარი, ანუ რა თანხაზე არის საუბარი და უკვე ამ პერიოდში Liberty Bank-ის ნებისმიერ ფილიალში შეუძლია მომხმარებელი მოვიდეს და უკვე ისარგებლოს, აიღოს ჩვენი ბარათი და ისარგებლოს უკვე ამ ქულებით. ამას საკმაოდ გაუმარტივა მომხმარებელს ის, რომ ანუ არ მოუწიათ გადატვირთულ გრაფიკებში, ესე ვთქვათ, ფილიალებში მოსვლა და წინასწარ უკვე იცოდა მომხმარებელმა თუ რა დროს დახვდებოდა გააქტიურებული ქულები. ასევე აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ პროგრამაში ჩართულები არიან ის ფერმერები, რომელსაც დარეგისტრირებული აქვს მიწები თავის სახელზე. ანუ თუ მიწა არ არის დარეგისტრირებული თავის სახელზე, ამ შემთხვევაში ფერმერი ვერ იღებს მონაწილეობას. და იმ შემთხვევაში თუ ინკასო ადებს ან ყატაღა ადებს, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფერმერი სარგებლობს თუ არა ამ მომსახურებით? შეუძლია მიიღოს ქულები აგრობარათს? კი ბატონო, სანამ შემოვიდოდეთ ეთერში, ჩვენ მაგ საკითხზე საუბრობდით. ანუ ორი საკითხი იყო, მე მგონი თქვენ მომხმარებლებმა, ანუ დაგისვეს მსვენელებისგან იყო კითხვა. ანუ პირველი საკითხი ეს იყო, თუ პირობდა Liberty Bank-ში მომხმარებელს აქვს რა პრობლემური სესხი, შეუძლია თუ არ შეუძლია ამ ქულებით სარგებლობა? შეუძლია, რადგან ეს არის სახელმწიფოს მხრიდან გამოყოფილი თანხა და გამოყოფილი ქულები, აქედან გამომდინარე შეუძლიათ ამ ბარათით სარგებლობა და გააქტიურებული ქულების აღება, ესე ვთქვა, და მე შესაბამის მაღაზიებში დახარჯვა ამ თანხის. რაც შეეხება ინკასო და ყადაღა, ამ შემთხვევაში ვერ ხდება ამ ქულების გააქტიურება. ეს კონკრეტული кейსი იყო. კი ბატონო, როდესაც მოხდება უკვე ამ ინკასო და ყადაღის პრობლემის მოგვარება, შესაბამისად მოხდება უკვე ამ ქულის გააქტიურება და ფერმერი შეძლებს უკვე ისარგებლოს შესაბამისად მის ანგარიშზე დარიცხული ამ თანხით, რომ დახარჯოს უკვე შესაბამის მაღაზიაში. ბატონო ირაკლი, მე მოგმართეთ კიდევაც და დიდი მადლობა, რომ დროულად გამოგვეხმაურეთ, მადლობა ამისთვის. მოგმართეთ მეორე кейსი ქონდა, როდესაც ერთი მიწის ნაკვეთს ფლობს რამოდენიმე ფლობელი, როგორც ეს ოჯახის წევრები არიან და მათი, ასე ვთქვათ, ფართობი იკრიბება თუ არ იკრიბება, იმიტომ რომ Liberty Bank-ისგან მიიღეს პასუხი, რომ ერთ შემთხვევაში იყო 4000 სადღაც 4000-ზე მეტი კვადრატული, მეორე შემთხვევაში იყო 3666 და მესამე შემთხვევა იყო 2285 კვადრატული. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში პირველ ორ ფართობზე მიიღო დახმარება, სადღაც თუ ზუსტად მახსოვს 80 და სადღაც 70 ლარის ფარგლებში, ხოლო აი მესამე დახმარებაზე უარი მიიღო. რატო ხდება ესე? რატო არ ჯამდება? იმიტომ რომ პროგრამაში, პროგრამის აღწერაში, რაც სამინისტროს ვებგვერდზე ვხედავთ, საუბარია, რომ იკრიბება ეს მიწის ნაკვეთები და დახმარებას შესაბამისად ზღებულობს. რატო ვერ მიიღო, ანუ მესამე ნაკვეთზე ამ შემთხვევაში დახმარება? ბიზნესი რამე იყო? გამოსწორდა ეს პრობლემა თუ ისევ, ასე ვთქვათ, კონსულტაციის რეჟიმში ვართ, ან მომავალში ჯერ კიდევ მთავრობამ დაუშვალოთ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი? კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ კითხვისთვის. რაც შეეხება თვითონ, ანუ ისიები, რომელთა ჩვენ ხელმძღვანელობთ, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მოწოდებული და ასევე სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მხრიდან მოწოდებული ბაზები, რომელსაც უკვე ჩვენი მხრიდან ხდება ამ ქულების გააქტიურება. შესაბამისად ბაზებს ადგენს არა Liberty Bank-ი და ამ ქულებს ადგენს არა Liberty Bank-ი, არამედ ამას ადგენს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო. ამ შემთხვევაში თვითონ რომ აი კარგად მომხმარებლებს ავუხსნათ თუ რაზე არის საუბარი, უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტროსაც ჰქონდა განმარტება მიცემული, რომ პირველი, როგორც აღვნიშნე, აუცილებლად მიწა უნდა იყოს დარეგისტრირებული, ეს არის აუცილებელი მოთხოვნა, და იმისთვის, რომ ისარგებლოს სუბსიდიით, შესაბამისად უნდა იყოს მინიმუმ 0.25 ჰექტარი და მეტი 10 ჰექტრამდე, რომ ისარგებლოს უკვე ამ ფულადი დახმარებით. აქედან გამომდინარე საუბარი არის თითო მიწაზე, ანუ თითო მიწა არ უნდა იყოს პირობითად მაღაზე ნაკლები, ან 0.25 ჰექტარზე ნაკლები. პირობითად მე შეიძლება მქონდეს
რამოდენიმე მიწა, რომელიც ჯამში შეიძლება შეადგენდეს 1 ჰექტარს, მაგრამ თითეული მიწა ნაკლები იყოს 0.25 ჰექტარზე, ამ შემთხვევაში მოხმარებელი უკვე არ მონაწილეობს ამ სუბსიდირების პროგრამაში. ანუ თითეული მიწა, რომელიც აღემატება 0.25%, უკვე მონაწილეობას ღებულობს ამ დახმარების პროექტში და შესაბამისად უკვე სარგებლობს უკვე ამ დახმარებით. აი ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება ესეთი მოკლე პასუხი კითხვაზე და შემდგომ სარეკლამო ჭრაზე გავართ და უცილებლად დავბრუნდებით ეთერში. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც მოგმართავს ასეთი პრობლემებით მომხმარებელი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვისთან უნდა გადავამისამართ, სად მიდის? ანუ სად უნდა გაარკვიოს თავისი ეს ასე თქვა ჭალებში პრობლემები, ხო? ვის უნდა მიმართოს, რომელ ორგანიზაციას? კი ბატონო, ამ შემთხვევაში ამ პროექტს კოორდინაციას და კურატორობას უწევს, ეს არის სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო. როდესაც დაიწყეთ ეს პროექტი და ეს 20 მაისიდან დაიწყო ეს პროექტი, შესაბამისად ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ თვითონ ამ სააგენტოსთან, აქედან გამომდინარე ის კითხვა და ეს პრობლემები რაც შემოდიოდა მოხმარებლების მხრიდან, ამ ყველაფერს ჩვენ უზიარებდით ამ სააგენტოს, იმიტომ რომ ყოფილიყო კოორდინირებული და მაქსიმალურად სრულყოფილი პასუხები გაგოცა ჩვენს მოხმარებლებისთვის. ეს ერთი და მეორე, თუ რაღაცა ხარვეზები იყო თავიდან გაშვების პროცესში, რომ დაგვე იდენტიფიცირებინა ერთად ეს ხარვეზები და მოგვიგვარებინა და შესაბამისად უკვე მიგვეწოდებინა ხარისხიანი მომსახურება უკვე ჩვენი ფერმერებისთვის და უკვე ამაზე და შეგვიძლია მერე ვისაუბროთ, იმიტომ რომ რაღაცები შეიცვალა კიდე და შესაბამისად უფრო ხელმისაწვდომი გახდა და მოსახერხებელი გახდა ფერმერებისთვის. ამაზე ვისაუბრებთ, აუცილებლად ვისაუბრებთ, დაგველოდეთ, არ გადართოთ სხვარზე, მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ აუცილებლად გადაცემაში დაუბრუნდებით. აგროსექტორი. ბატონო, ჩვენ დავბრუნდით ეთერში და საინტერესო საუბარი გვაქვს აგრობარათებზე. მთელი კვირის განმავლობაში ჩვენთან რეკავდნენ და გვიკავშირდებოდნენ სოციალური ქსელის საშუალებით ჩვენი მაყურებლები და მსმენელები და კონკრეტული კითხვები გვაქვს აგრობარათთან დაკავშირებით და ლიბერტი ბანკის წარმომადგენელია ბატონო ირაკლი აბაშიძე, კონკრეტულად მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტების მიმართულების დირექტორის მოადგილე გახლავთ და კვალიფიციურ პასუხს მოგცემს ყველა კითხვაზე, რომელიც დაგვიგროვდა ამ ხნის განმავლობაში, უპირველესად ჩვენ ფერმერებს დაუგროვდათ ამ ხნის განმავლობაში აგრობარათებთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, აი რამდენად შეუძლიათ ამ აგრობარათებით ნებისმიერ სავაჭრო ობიექტზე თქვათ შეიძინონ ის პროდუქტი, რაც მათ ესაჭიროებათ? არის ამის საშუალება, ანუ არის რაღაც პარტნიორი კომპანიებია, სადაც უნდა მივიდნენ, თუ ნებისმიერ სავაჭრო ობიექტზე, რომელიც სპეციფიკურ, ასე ვთქვათ, საქონელს ყიდის, ყველგან შეუძლიათ ამის შეძენა ფერმერებს? მოგახსენებთ, თვითონ როდესაც დაიწყო ეს პროგრამა, სახელმწიფოს მხრიდან საკმაოდ აქტიურად ხდებოდა იმ მაღაზიების გამოვლენა, რომლებიც ჩაერთვებოდნენ უშუალოდ, რომ მომხმარებლებს შესაძლებლობა ქონოდათ, რომ ეს თანხები დაეხარჯათ მიზნობრივად უკვე ამ მაღაზიებში. ასევე ჩვენი მხრიდანაც მაქსიმალურად მოხდა მაღაზიების მობილიზება იმ კუთხით, რომ რაც შეიძლება მეტი მაღაზია ჩართულიყო ამ მიმართულებაში, რომ მომხმარებელს კიდევ უფრო მეტად გაადვილებოდა უკვე მიღებული ქულების და მიღებული თანხების დახარჯვა მიზნობრივ მაღაზიებში. დაახლოებით ამ მიმართულებით ჩართული არის 400 კომპანია არის, სადაც მომხმარებელს შეუძლია ამ ქულების დახარჯვა და ამ თანხების დახარჯვა მიზნობრივად. და რა მაინტერესებს ბატონო ირაკლი, კიდევ ორი კითხვა რომ დავსვათ თან. რამდენად არის ეს გაშლილი საქართველოს მასშტაბით? ანუ ლოკაციურად რამდენად ხელმისაწვდომია სხვადასხვა მუნიციპალიტეტებისთვის და რეგიონებისათვის, სხვადასხვა სოფლებისთვის თქვა? შორი მანძილიდან ხო არ უწევთ ჩამოსვლა ფერმერებს და საოჯახო მეურნეობებს? კი ბატონო, მოგახსენებთ, სწორედ ეგ იყო მიზანი და იქიდან გამომდინარე ჩვენი მიზანიც და სახელმწიფოს მიზანიც ეგ იყო, რომ რაც შეიძლება მეტი მაღაზია ჩართულიყო ამ მიმართულებაში, იმიტომ რომ მომხმარებლისთვის ყოფილიყო კომფორტი, რომ
პროდუქციის შესაძენად დამკულების დასახარჯად არ ყოფილიყო დიდი გადაადგილება საჭირო და მეტნაკლებად თავის რეგიონშივე თავისივე ქალაქში ან თავის სოფელთან ახლო მდებარე დაბაში ყოფილიყო ეს მაღაზია რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო ამ პროდუქციის შეძენა თქვენ სპეციალურად მაგიტომაც იმ გვერდზე რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ My Liberty G-ზე არის ჩამონათვალი იმ მაღაზიების მისამართების კუთხით და რეგიონების კუთხით სადაც შეუძლია უკვე მოხმარებელს შეიძინოს ეს პროდუქცია და ისარგებლოს უკვე ამ პროდუქციით მაგიტომაც გავაკეთეთ მაგდოთ რომ შევქმნით ეს პლატფორმა ერთი რომ მოხმარებელს My Liberty G-ზე შეუძლია ნახოს გრაფიკი თუ რა გრაფიკში ხდება ქულების გააქტიურება და შეუძლია უკვე მოგზანდეს ნებისმიერ ფილიალში Liberty G ანუ Liberty's ნებისმიერ ფილიალში და ისარგებლოს უკვე ამ ბარათით რომელსაც ქულები გააქტიურდება და მეორე ამ საიძევა მითითებული არის უკვე მაღაზიების დეტალური ჩამონათვალი როგორც მისამართებით ასევე რეგიონებით თუ სად შეუძლია უკვე ამ თანხების დახარჯვა და ამ პროდუქციის შეძენა აი მაგიტომაც შევქმენით რომ აი მაქსიმალური კომფორტი შეგვექნა ჩვენი მომხმარებლებს რომ ხელმისაწვდომობა ყოფილიყო რაც შეიძლება მაღალი ამიტომ ქსელი ძალიან გაშლილი არის ამ მაღაზიების ფაქტობრივად ყველა რეგიონი მოცული გვაქვს და საკმაოდ დიდი დაფარვა არის ამ მაღაზიებით ყველა რაიონი და ყველა რეგიონი რომ ეს ხელმისაწვდომობა ქონდეს მომხმარებელს ასევე მინდა აქვე დავამატო რომ ამ აგრო ბარათებზე ჩვენ შევქმენით სპეციალური პროდუქტი რომ მომხმარებელი რომელიც მოვიდოდა და ისარგებლებდა სახელმწიფოს მიერ ჩარიცხული თანხების გარდა ასევე შევქმენით სპეციალური პროდუქტი ეს არის აგრო განვადების ლიმიტი რომელიც უაქტიურდება მომხმარებელს უკვე ამ აგრო ბარათზე შესაბამისად თუ მომხმარებელს სურს ამ პროდუქტის სარგებლობა უკვე უაქტიურდება ლიმიტი ამ აგრო ბარათზე და შესაბამისად უკვე ამ ბარათით შეუძლია ამ ლიმიტით შეუძლია უკვე დამატებით პროდუქციის შეძენა ამ მაღაზიებში იგივე შხამქიმიკატები და ასე შემდგომ ანუ ის საშუალებები რომელიც საჭირო არის ფერმერისთვის რომ მოუაროს თავის მიწას ანუ მოიყვანოს პროდუქცია და ასე შემდგომ რომ კიდევ უფრო მეტი ხელმისაწვდომობა ქონდა მომხმარებელს უკვე პროდუქციის შესაძენად და ასევე ამ მიმართულებითაც ჩართული არის საკმაოდ ბევრი მაღაზია და საკმაოდ კარგი ბენეფიტი აქვს მომხმარებელს თუ დახარჯავენ ამ ქულებს შესაბამის მაღაზიებში უკვე მითითებული არის кэшбэки რომელიც უბრუნდებათ უკვე მომხმარებლებს თავისივე ანგარიშზე ამ აგრო ბარათზევე უბრუნდებათ ის кэшбэки და ფაქტობრივად ამ кэшбэкитაც შეუძლიათ უკვე ამ პროდუქციის შეძენა იგივე მაღაზიებში ანუ თუ სწორედ გავიგე იმის გარდა რომ თქვა ჰექტარზე სახელმწიფო 200 ლარი ეხმარება ამის გარდა ბანკი სთავაზობს სხვა პროდუქტს თუ არ ეყოფა ეს 200 ლარი ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოიყენოს თქვენი დაკრედიტების ხაზი და ამ კონკრეტულ შემთხვევაში გარკვეული ლიმიტი რას რამდენს აღწევს ჰექტარზე ეს ლიმიტი რამდენია ჩვენ გვაქვს ლარებშია ქულებშია თუ როგორ არის სახელმწიფო ქულობრივად არიცხებს ქულობრივად რომელიც საბოლოო ჯამში ითარგმნება ხო გადადის თანხაში და თქვენი არის კონკრეტულად თანხაში კი ბატონო ჩვენი თანხა იწყება ეს არის 200 ლარიდან და მაქსიმალური ლიმიტი ეს არის 3000 ლარი ანუ ერთი არის რომ თვითონ მომხმარებელს რა ლიმიტი სურს ანუ განაცხადოს აფიქსირებს ეს ერთი და მეორე უკვე თავის შემოსავლებიდან გამომდინარე რა ლიმიტზე აქვს ხელმისაწვდომობა დაფარვადობის კუთხით შესაბამისად ხდება უკვე ამ ლიმიტის გააქტიურება ეს ლიმიტი ფაქტურად უაქტიურდება იგივე ბარათზე და როცა უკვე მომხმარებელს გადაწყვიტავს რომ შეიძინოს პროდუქცია მაღაზიებში უკვე სწორედ მაღაზიაში დახარჯვის მერე ხდება ამ ლიმიტის გააქტიურება. მანამდე ანუ მომხმარებელი არც არაფერს არ იხდის და ასე შემდგომ და გააქტიურებიდან გამომდინარე უკვე ხდება პროდუქციის შეძენა გამომდინარე ხდება უკვე ამ ლიმიტის გააქტიურება და სწორედ მერე ხდება უკვე გრაფიკის აგება და გრაფიკის აგებაც ხდება სწორედ მასზე მორგებული მის შემოსავლებზე მორგებული გრაფიკით. ეგ მინდოდა მეკითხავ? კი, მის შემოსავლებზე მორგებული გრაფიკით იქიდან გამომდინარე, როდესაც ფერმერი მოდის ჩვენთან ბანკში, ჩვენ წინასწარ ვუთანხმებთ თუ რა გრაფიკით სურს მას გადახდა ეს ერთი და მეორე ჩვენც უყურებთ თვითონ თუ ამ ფერმერს რა კულტურებიდან აქვს შემოსავალი, იმიტომ რომ სწორედ ამ კულტურებს და სეზონურობას რომ მოურგოთ გრაფიკი, რომ როდესაც ფერმერს აქვს შემოსავალი, სწორედ იმ პერიოდში ქონდეს დაგეგმილი გადასახადები, რომ არ გაუჭირდეს ესე ვთქვათ მომხმარებელს ამ თანხების გადახდა ეს ერთი და მეორე როცა უკვე მიიღებს შემოსავალს, სწორედ მიიღებული შემოსავლებიდან მოხდეს უკვე ამ დაგენერებული გრაფიკით უკვე თანხის გადახდა. აი უყურე
ვთქვათ, ბატონო ირაკლი, ჩვენ ვცდილობთ, რომ გადაცემაში მოვიწვიოთ ყველა აქტორი, რომელიც აგრო სექტორში მონაწილეობს და ერთ-ერთი წამყვანი შეიძლება ითქვას და მნიშვნელოვანი არის ფინანსური ინსტიტუტები. Bankები, კი ბატონო. Микросафинансо ორგანიზაციები, ფერმერს თუ დასჭირდება ბიზნესის განვითარება, ამ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა მიმართოს ფინანსური ინსტიტუტებს, ხო? ამას დაემთხვა პანდემიაც. კი ბატონო. ამიტომ აქედან წამოვიდა ეს აგრობარათები, მათი კითხვები წამოვიდა. ყველა შემთხვევაში ვაპირებდი თქვენს მოწმევას და ამ საკითხზე მინდოდა ეს საკითხი მინდოდა უფრო ფართოდ გაგვიშალა და ვესაუბრა კონკრეტულად რაზე. მაგალითად, ხშირად ისმის კითხვა სხვა სხვა სპეციალისტებისაგან, ფერმერებისაგან, კითხვა მდგომარეობის შემდეგში, რომ რამდენად არის მორგებული კრედიტი თვითონ სექტორზე. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ელემენტარულად აგროსექტორი მთელი წლის განმავლობაში ბოლომდე ვერ ფუნქციონირებს, ხო? კი ბატონო. მას აქ სეზონები, აქ ქვედარგებზეც არის დარგის, ანუ სექტორის ქვედარგებზეც არის მეცხოველობას თავის სპეციფიკა აქვს, ერწილიან კულტურების მოყვანას სხვა სპეციფიკა აქვს, არ ვიცი, იქ მეფუტკრეობას სხვა სპეციფიკა აქვს აბსოლუტურად და ასე შემდეგ. მეცხოველობაშიც იქ მერძევები არიან, არიან მეხორცეები არიან და ასე შემდეგ. ყოველას თავის სპეციფიკა. აი, რამდენად არის კრედიტი თუნდაც თქვენს ბანკში, ლიბერტი ბანკში მორგებული სწორედ ფერმერების საჭიროებას. იმიტომ რომ ხშირად ისმის, არ დაგიმალავთ, კრიტიკა. რო არ არის მორგებული, ეს ჩეულებრივი კრედიტია, ეს არ არის ფერმერებისთვის განკუთვნილი და დარგისთვის განკუთვნილი. აი ამაზე რას გვიპასუხებთ? კი ბატონო. მე ვისაუბრებ ლიბერტი ბანკის შემთხვევაში, როგორ არის. და იგივე მინდა შევეხო, როდესაც ჩვენ ჩავერთეთ ამ პროგრამაში, ჩვენი მაქსიმალური мотиваცია იყო, რომ ბანკში მოსულ ფერმერს ერთი ფანჯრის პრინციპით მიეღო სრული მომსახურება აგროს მიმართულებით. ლიბერტი ბანკს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს აგროს დაკრედიტების მიმართულებით, საკმაოდ დიდი ცოდნა აქვს დაგროვებული ლიბერტი ბანკს ამ მიმართულებით და შესაბამისად ამ ცოდნის საკმაოდ ისეთი გამოყენება ხდება და მაგიტომაც ეს პროდუქტები, რაც ბოლო პერიოდში შევქმნით, ეს ემსახურება იმას, რომ მაქსიმალურად ჩვენი პროდუქტები მორგებული იყოს სწორედ ამ სეგმენტზე და ამ სფეროზე, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, ხო? ეს არის აგრო სექტორი. ამიტომ სწორედ ერთი ფანჯრის პრინციპით გვინდოდა მომსახურებულიყავით ჩვენ იმ მომხმარებლებს, რომლებიც მოვიდოდნენ ფილიალებში და მაგიტომ ჩვენ დავახვედრეთ, ესე ვთქვათ, აგრო პაკეტი, თუ რითაც შეეძლოთ ფერმერებს ესარგებლოთ უკვე ბანკში მოსვით, ხო? და აი მამ გავშლი ამ პაკეტს, თუ რა პაკეტები არის, ხო? პირველი ეს არის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის აგრობარათი, ხო? მეორე, მე როგორც აღვნიშნე, ეს არის უკვე აგრობარათზე ხდება აგრო განმადების ლიმიტის გააქტიურება. ფაქტიურად მომხმარებელი ბანკში მოსვლისას, როდესაც იღებს ამ აგრობარათს, უკვე ლიმიტი უაქტიურდება და როდესაც მას საჭიროება აქვს ამ თანხის, უკვე მიდის მაღაზიაში და შესაბამისად მაღაზიაში ხარჯავს უკვე ამ თანხას. ყოველგვარი ბანკში მოსვლის გარეშე, ყოველგვარი დამატებითი საბუთების გარეშე და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ მორგებულია, იმიტომ რომ დამეთანხმებით, თქვენ აგროსფეროში ჩართული ადამიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია დრო, იმიტომ რომ დროულად უნდა მოხდეს პროდუქციის შეძენა, რომ მერე დროულად მოხდეს იგივე შხამქიმიკატების და ასე შემდგომ შეტანა უკვე ეს ნათესებში და ასე შემდგომ. ეს მეორე პროდუქტი, რაზეც მინდა ხაზი გავუსვა. მესამე ეს არის აგრო დაზღვევა, ხო? ეს აგრო დაზღვევა ამ სფეროში ჩართული ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოლო პერი საკმაოდ გახშირდა, ხო, ეს სეტყვა, ქარიშხალი და ასე შემდგომ. ფაქტიურად ჩვენ პარტნიორ სადაზღვევო კომპანიასთან, GPS-თან ერთად შევქმნით პროდუქტი, ეს არის აგრო დაზღვევა და აგრო დაზღვევის განმოდება, ეს არის 0%-იანი განმოდება და ამ შემთხვევაში ფერმერი, როდესაც მოდის ჩვენთან ფილიალში და თუ მას არ აქვს, ესე ვთქვა, თანხა, რომ შეიძინოს ეს პოლისი, აგრო დაზღვევის პოლისი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვუკეთებთ უკვე 0%-იან განმოდებას ფერმერს და ფაქტიურად დაზღვეულია უკვე თავისი მოსავალი ამ სტიქიური უბედურებებიდან. მესამე ეს არის შეღავათიანი აგროკრედიტი, ეს სახელმწიფოს მხრიდან რაც არის შეღავათიანი კრედიტი, ლიბერტი ბანკი ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და ფაქტიურად საკმაოდ ბევრი კლიენტი სარგებლობს ჩვენთან ამ შეღავათიანი აგროკრედიტებით და აქედან გამომდინარე ხელს უწყობს ლიბერტი ბანკიც, რომ კიდე უფრო მეტი ინვესტიცია გააკეთოს ფერმერმა თავის ბიზნესში, უფრო დაბალ პროცენტში და ზო
ზოგ შემთხვევაში არც 0%-იან შემთხვევაში და უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს უკვე სეზონზე და თვითონ რაც შეეხება ასევე ონლაინ პლატფორმა Liberty Banks აქვს თავისი ონლაინ პლატფორმა ეს არის OnOffG OnOffG-ზე წარმოდგენილი არის სხვადასხვა საშუალებები რომლის გაყიდვაც ხდება ელექტრონული პლატფორმის საშუალებით და ასევე პანდემიის პერიოდში იმისთვის რომ ფერმერებს ხელმისაწვდომობა ქონოდათ იმ პროდუქტებზე რომელიც საჭირო არის სეზონზე ხო შხამქიმიკატები და ასე შემდგომ სწორედ ამ პლატფორმის საშუალებით მივეცით ამ პროდუქციის შეძენა ანუ ონლაინ შეეძლოთ ამ პროდუქციის შეძენა და ფაქტიურად უფასოდ მიტანა სახში თუ იგივე ფერმაში ამ შემთხვევაში ხო აი რამე ინტერესებს აი რამდენად ფერმერები სარგებლობენ ამ მომსახურებით იმიტომ რომ რაღაც სიახლეა მაინც ინტერნეტთან არის დაკავშირებული და რამდენად ელექტრონული რესურსებით სარგებლობა შეუძლიათ ჩვენ ფერმერებს. რამდენად გამოიყენება ეს პროდუქტი და რა პერსპექტივები აქვს? პრინციპში ეს პროდუქტი ჩვენ გავუშვით დიდი ხნის გაშვებული არ არის, ბოლო პერიოდში გავუშვით, თუმცა დაემთხვა ესე ვთქვათ ამ პანდემიის პერიოდს, როდესაც ეს მოძრაობა იყო შეფერხებული და იყო გარკვეული მაღაზიები დაკეტილი და ასე შემდგომ, რაღაცა საკმაოდ კარგი გამოხმაურება პოვა ამ მიმართულებით და გაყიდვები დაიწყო ამ მიმართულებით. იქიდან გამომდინარე, რომ არის გარკვეული რაოდენობა ფერმერების, რომლებიც სარგებლობენ უკვე ამ პლატფორმით და შესაბამისად ხდება უკვე ამ პროდუქციის შეძენა და ეტაპობრივად უფრო და უფრო მეტი მომხმარებელი ყიდულობს უკვე ამ საიტზე შესაბამის პროდუქციას. რა მინდა გითხოთ, ბატონო ირაკლი, აი რამდენად Liberty Bank-ი ცდილობს, რომ თავის პროდუქცია გააცნოს მომხმარებელს? და რამდენად ცდილობს რომ აჩვენოს ის დადებითი მხარეები რომელიც ამ პროდუქტს გააჩნია ვთქვათ აი არ სარგებლობს ვთქვათ ფერმერი არ სარგებლობს ან სამწყორტო ვერ სარგებლობს იგივე იმ ელექტრონული რესურსებით ხო რომელიც თქვენი ბანკი რომლის საშუალებით თქვენი ბანკი ასე ვთქვათ პროდუქციას თავაზობს მომხმარებელს არის ანუ არ ფიქრობთ იმაზე რომ როგორღაც დავეხმაროთ თქვათ იგივე ფერმერებს რომ ეს პროდუქტი ვაითვისონ რაღაც სწავლის კუთხით რაღაც ტრენინგები ან ამ მიმართულებით არ გიფიქრიათ რომ უფრო მეტად რო ჩავთოთ ფერმერები იმიტომ რომ მოდი ასე ვთქვათ ფერმერის წარმატება თქვენი წარმატება რა თქმა უნდა თუ ფერმერს არ ექნება შემოსავალი თქვენ არ გეყოლებათ კლიენტი ესე იგი ბანკსაც არ ექნება სამუშაო ასევე ბანკის წარმატება, მდგრადობა, ასევე წარმატება არის ფერმერისთვის, იმიტომ რომ როდესაც მას კრედიტი დაშირდება, წარმატებული მხოლოდ და მხოლოდ წარმატებული ბანკიდან უნდა იყოს ეს კრედიტი, იმიტომ რომ სრულყოფილი პროდუქცია თუ უნდა რომ მიიღოს, ხო? აი როგორ უყურებთ ამ მიმართულებით თქვენ ესე მოკლე პასუხი რო გავცეთ და შემდგომ სარეკლამო ჭრის შემდეგ ისევ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ბატონო, ანუ აქ რაც კითხვა დასვით თქვენ, მინდა აღვნიშნო რომ Liberty Bank-ი საქართველოს ბაზარზე წარმოდგენილი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქსელი და ყველაზე მეტი დაფარვადობის წერტილები გვაქვს, ესე ვთქვათ, მთელი საქართველოს მასშტაბით. შესაბამისად, სწორედ აგრო მიმართულება ჩვენთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ახლოს ვართ ფერმერებთან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა წერტილში, ყველა ლოკაციაში ვარ და ფაქტობრივად ყველგან ვარ შესულები. ასევე აი აგრო ბარათების დარიგებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ანუ ის ფერმერები რომლებიც ვერ ახერხებდნენ ჩამოსვლას ქალაქში ან დაბაში ესე ვთქვათ, ჩვენი სპეციალური მიკროავტობუსები, რომელთაც ხდება სხვადასხვა პროდუქტების სხვადასხვა საბანკო პროდუქტების მიწოდება, სწორედ ამ სამარშრუტო მანქანებით ხდებოდა ამ აგრობარათების დარიგება, იმიტომ რომ მაქსიმალურად შევსულიყავით სოფლებში, მაქსიმალურად შევსულიყავით რეგიონებში და მაქსიმალური კომფორტი შევგვიქნა უკვე ჩვენი მომხმარებლებისთვის. თვითონ რა შეეხება ეს ტრეინინგების მიმართულებით და თვითონ კიდე სხვა დაგეგმილი მიმართულებით საკმაოდ ბევრი აქტივობა და ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი აგროს მიმართულებით, იგივე საკმაოდ ბევრი პროდუქტის გაშვება გვინდა აგრო მიმართულებით, პრინციპში აი ამაზე ბატონო ირაკლი, სარეკლამო ჭრის შემდეგ ვისაუბროთ, აუცილებლად დავრუნდებით, არ გადართოთ, ჩვენ საუბრობთ აგრობარათებზე, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. აგროსექტორი. დავრუნდით გადაცემაში, ჩვენი სტუმარი არის Liberty Bank-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაგრეტირების მიმართულების დირექტორის მოადგილე ბატონ ირაკლი აბაშიძე და ვსაუბრობთ აგრობარათებზე.
და ყველა იმ პრობლემაზე და იმ საკითხზე, რაც აგრობარათებთან დაკავშირებით გვაქვს. თემა უფრო გავშალეთ ბატონო ირაკლი და აი თქვენ საუბრობთ იმ პროდუქციაზე კიდე, რომელიც შეგვიძლია ფერმერებს ასე ვთქვათ მივაწონოთ. რა არის ეს ცოტა კიდე რომ გავშალოთ? კი ბატონო. მე აი წინა საუბარზე როგორც გვახსენე ჩვენ ხო? შევქმენით ეს ხუთი მომსახურება, ესე ვთქვათ, რომელსაც ვთავაზობდით ერთი ფანჯრის პრინციპით, იმიტომ რომ ფერმერი, როდესაც მოდის ბანკში, ხაზი მინდა გავსვა, რომ ფერმერს არ აქვს ძალიან ბევრი დრო, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ დროულად არ მოხდა აგრო ციკლების დაცვა, ესე ვთქვათ, და ასე შემდგომ, ფაქტობრივად ის მოსავალიაც დაგეგმილი აქვს ფერმერს, ის მოსავალი ვერ მოვა. აქედან გამომდინარე, მაგიტომაც აღნიშნეთ, რომ სწრაფად ოპერატიულად რაც სჭირდება ეს ფინანსები დროულად მიიღოს, იმიტომ რომ მას ელოდება იქ გეთანხმებით და სწორედ მაგიტომაც აღნიშნე, რომ ერთი ფანჯის პრინციპი ფაქტობრივად ერთხელ ბანკში მოსვლით ფაქტობრივად ჩვენ ვთავაზობდით ყველა იმ პროდუქტს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის აგრო ფერმერისთვის, მაგრამ ეს არ არის, ესე ვთქვათ, ამ პროდუქტებზე არ ვჩერდებით, იმიტომ რაღაც მოკლე პერიოდში დაგეგმილი გვაქვს ახალი პროდუქტების ბაზარზე გამოტანა აგროს მიმართულებით და ამ პროდუქტების პრეზენტაცია შესაბამისად ჩვენი მომხმარებლები და მათ შორის თქვენც, ანუ ამ პროდუქტების შესახებ ძალიან მალე გაიგებთ, იქიდან გამომდინარე რომ Liberty Bank-ისთვის აგრო მიმართულება იყო და დღესდღეობითაც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულება და შესაბამისად ვთქვით ჩვენ მომხმარებლებს შეუქმნათ ისეთი პლატფორმები და ისეთი პროდუქტები, რომელიც უფრო მეტად ხელმისაწვდომი იქნება მათთვის და უფრო მეტად გამოყენებადი იქნება და უფრო მეტად მორგებული იქნება ამ აგრო მეურნეობებზე. თქვენ აღნიშნეთ გრაფიკები, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი გრაფიკებით მოხდეს ამ თანხების გაცემა, იქიდან გამომდინარე რომ აგრო მეურნეობას ახასიათებს ციკლები, შესაბამისად როდესაც მომხმარებელს აქვს უკვე შემოსავალი, სწორედ ამ ციკლებზე უნდა იყოს აწყობილი სესხების გადახდა. ამიტომ როდესაც ჩვენ ვაფინანსებთ ჩვენს მომხმარებელს, მომხმარებელთან ვждებით და ანუ საუბრობთ თუ როდის ურჩევნია მომხმარებელს დაფარვა უყურებთ ასე იმ აგროციკლებს, რომ სწორად მოხდეს ამ გადასახდელი თანხების განაწილება, რომ ფაქტიურად მომხმარებელს ეს რესურსი, რომელსაც სარგებლობს ბანკიდან, არ უნდა დააცოს თურთად, არამედ პირიქით ფაქტიურად ხელშეწყობა უნდა მოხდეს თავისი მეურნეობის და უფრო მეტად გამვითარება ამ შემთხვევაში. კი ბატონო, მადლობთ. Ну, თავდაპირველად სახელმწიფომ განაცხადა, რომ ბიუჯეტში იყო 37 მილიონი ლარი გათვალისწინებული აგრობარათებისთვის. რამდენი დაიხარჯა ამ ეტაპზე და რამდენმა ადამიანმა, რამდენმა ფერმერმა თუ საოჯახო მეურნეობა მისარგებლა ამ მომსახურებით? კი ბატონო, მოგახსენებთ. როგორც აღნიშნე საუბრის დასაწყისში, 20 მაისს დაიწყო აქტიურად ამ აგრო ბარათების გაცემა და შესაბამისად ქულების გააქტიურება. ამ პერიოდის განმავლობაში ისარგებლა დაახლოებით 76000-მა ფერმერმა, რომელიც თანხაში შეადგენს დაახლოებით გააქტიურებული არის 14 მილიონის ქულები და პრინციპში ეს და 14 მილიონი ათვისებულია? არა, სულ ყოფილად არ არის ათვისებული, მოხმარებლები ეტაპობრივად უკვე ითვისებენ, ან პირველი ეტაპია მოდიან ბანკში, იღებენ ამ ბარათებს და იაქტიურებენ ქულებს და მერე უკვე საჭიროებიდან გამომდინარე უკვე მიდიან მაღაზიებში და შესაბამისად ხდება უკვე ამ თანხების დახარჯვა მაღაზიებში. როგორც აღნიშნე, 14 მილიონი ლარის ქულები არის უკვე გააქტიურებული, მაგრამ ნაკადი არ წყდება, ესე ვთქვათ, ისო გრაფიკები განაწილებულია და ფერმერები და მოსახლეობა მოდის, რომელსაც უაქტიურდებათ უკვე ქულები და ეტაპობრივად შესაბამისად სარგებლობენ უკვე ამ მიმართულებით. და კიდე ვადებთან დაკავშირებით, აგრო ბარათის ვადებთან დაკავშირებით. რა პერიოდის განმავლობაში შეუძლიათ ამ აგრო ბარათების გამოყენება? რა პერიოდის ვადაში შეუძლიათ? მოდი დავიწყოთ იქიდან. რა პერიოდის ვადაში შეუძლიათ აღება? რამე ვადები ხო არ არის რომ ამ ვადებში უნდა ჩაეტიონ წინამდე შემთხვევაში აგრო ბარათის აღება უკვე დაგვიანებული იქნება? ერთი, და რო აიღებენ აგრო ბარათს, რა ვადის განმავლობაში შეუძლიათ ამ ქულებით ისარგებლოთ, რაც მათზე არის დარიცხული? კი ბატონო, მე როგორც აღნიშნე, Liberty Bank-ს ჰქონდა და სახელმწიფოს ერთობლად ჰქონდა შექმნილი სპეციალური გრაფიკი, თუ რა გრაფიკებით შეეძლოთ მომხმარებლებს ფილიალში მოსვლა და ასევე ქულების
გააქტიურება. შესაბამისად უკვე საიტზე, როგორც კი აღნიშნეთ, My Liberty G-ზე შეუძლიათ გადაამოწმონ თავისი პირადი ნომრის მითითები, თუ როდის უაქტიურდება ქულები და როდის უნდა მოუწოდონ Liberty Bank-ის ნებისმიერ ფილიალში და აიღონ უკვე ამ ბარათით. თუმცაღა ის ფერმერები, რომლებმაც უკვე გააქტიურდათ ქულები, ანუ ვადით უწევდათ ქულების გააქტიურება, მაგრამ ჯერ არ მოსულან Liberty Bank-ში და არაუღიათ ეს ბარათები, წლის ბოლომდე შეუძლიათ მობძანდნენ ფილიალში, აიღონ ეს ბარათები. წლის ბოლომდე აქვა და აიღონ ეს ბარათები, გააქტიურონ ქულები და შესაბამისად გამოდახარჯონ უკვე ეს, ანუ სახელმწიფოს მხრიდან არის განსაზრული, რომ აღნიშნული პროგრამა მოქმედებს წლის ბოლომდე, რომ შესაბამისად შეუძლიათ უკვე გააქტიურებული ქულები წლის ბოლომდე შეიძინონ შესაბამის მას. წლის ბოლომდე თუ ერთი წლის მანძილზე, ანუ მაისის იქითა წლის 2021-ის მაისის ბოლომდე, თუ არა ვცდები. ანუ ქულების გამოყენება მე მგონი ერთი წლის განმავლობაში შეუძლიათ. კი ბატონო. კი. ერთი წლის განმავლობაში შეუძლიათ მე მგონი ქულების გამოყენება. კი ბატონო. და აი რა რეკომენდაციებს მიცემდით ფერმერებს? არის რამე ინფორმაცია სანამ თქვენთან მოულენ მაგალითად ბანკის ფილიალში? დრო რო არ დაკარგონ, ისედაც ძალიან დაკავებული ადამიანები არიან, ძალიან ბევრი პრობლემები აქვთ, მოგეხსენებათ და ისანამ თქვენთან მოვლენ, მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს, რამე ინფორმაცია ხო უნდა არ იცოდნენ წინასწარ, რამე მომზადებული ხო არ უნდა მოდნენ, რამე საბუთი ხო არ უნდა მოიტანონ, ან ასე შემდეგ, რომ მიიღონ ის მომსახურება, რასაც აგრობარათი ქვია. კი ბატონო. პირველ ეტაპზე აუცილებლად უნდა შევიდნენ ვებგვერდზე My Liberty G-ზე, სადაც ნახავენ თუ რა რაოდენობის ქულები არის გააქტიურებული მათ სახელზე, რომ უბრალოდ იცოდნენ ზოგადად რა თანხაზე არის საუბარი. პირველი ეს. რაც შეეხება თვითონ ფილიალში მოსასვლელ, საჭირო არის ხოლმე პირადობის მოწმობა, რომ უკვე გააქტიურებული ქულებით აიღონ ესე თქო და აიღონ ეს აგრობარათი და გააქტიურონ ქულებით, ხოლმე პირადობა არის საჭირო. რაც შეეხება თუ მიწის ნაკვეთი, რომელიც არის დარეგისტრირებული რამოდენიმე მესაკუთრის სახელზე, ამ შემთხვევაში აქ კარგი ცვლილებები მოხდა თვითონ მომხმარებლების კუთხით, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ერთი მიწა იყო რამოდენიმე ფერმერის, რამოდენიმე ადამიანის სახელზე, ყველა უნდა მოსულიყო. ეს кейსი, რომელიც მოგაწოდეთ, სწორედ კი, კი, ყველა უნდა მოსულიყო ან Liberty Bank-ის ფილიალში, ან ყველა მიწის მეპატრონეს ერთ-ერთის მიმართ უნდა დაეწერა მინდობილობა, რომ შემდგომ წარმოედგინა ბანკში. იქიდან გამომდინარე, რომ უფრო მეტი კომფორტი შეგვექმნა მომხმარებლებისთვის და სახელმწიფო შეექმნა უფრო მეტი კომფორტი მომხმარებლებისთვის, მოხდა ცვლილება და შესაბამისად My Liberty G-ზე ატვირთული არის უკვე სპეციალური ფორმა, რომელიც ფილიალში მოსვლამდე შეუძლია ფერმერმა შეავსოს ამ მიწის მესაკუთრეებთან ერთად და ფაქტობრივად ერთ-ერთი მიწის მესაკუთრე ამ შევსებული ფორმით მოგზანდეს უკვე Liberty Bank-ის ნებისმიერ ფილიალში და შესაბამისად ისარგებლოს უკვე ამ აგრობარათით და მასზე დარიცხული ქულებით. ამიტომ ეს საკმაოდ კარგი გამარტივება არის მომხმარებლებისთვის, თუ ერთი მიწა არის რამოდენიმე მომხმარებლის სახელზე. სხვა შემთხვევაში, თუ ერთი მესაკუთრე ყავს მიწას, ხოლმე პირადობის მოწმობა არის საჭირო, რომ მობზანდეს Liberty Bank-ის ნებისმიერ ფილიალში, აიღოს ბარათი და გააქტიუროს ქულები. ასევე აქ კიდე ხაზი მინდა გაუსვა, რომ ჩვენი საკრედიტო ოფიცრები, ჩვენი ოპერატორები უკვე თავაზობენ სხვა მომსახურებას აგრო მიმართულებით, როგორც ხაზი გაუსვი მე ეს სპეციალურ ფერმერებისთვის შექმნილ და მორგებული პროდუქტებით, რომ ერთი ფანჯრის პრინციპით ისარგებლოს არა მარტო აგრობარათი და არამედ სხვა დამატებითი პროდუქტები, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ფერმერისთვის და იმ ადამიანისთვის, რომელიც ჩართული არის აგრო მიმართულები და აგრო მეურნეობა და პრინციპში საკმაოდ კარგი გამოხმაურება გვაქვს მაკუთხითაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ვახსენე და კიდევ ერთხელ ხაზგავსო, ერთი ფანჯრის პრინციპით იღებენ ძალიან
ბევრ მომსახურებას, რომელიც საბოლოო ჯამში ქმნის კმაყოფილებას თვითონ მომხმარებლის მხრიდან. ანუ როგორც მე მივხვდი ვებსაიტზე შემოდიან, ამოწმებენ პირადი ნომრით ინფორმაციას, ხებულობენ სრულყოფილ ინფორმაციას და ამავდროულად დროც ალბათ ხო რა პერიოდში უნდა მოვიდნენ თუ ეს ინდივიდუალურია. დაჯავშნა შეუძლიათ ვიზიტის? აი მაგალითად როგორც არის იუსტიციის საში მეგახვით, გუშინ გახვდით და წინათღეს დავჯავშნე, მივედი და მომემსახურნენ და ჩვეულებრივ დავტოვე სივრცე, ანუ ბევრი ხალხის პანდემიის გამო ბევრი ხალხი შეკრება არ არის რეკომენდირებული. ჩვენ საიტზე გვაქვს ონლაინ დაჯავშნა, როდესაც ან წინასწარ ირჩევ დროს და თარიღს, თუ როდის შეგიძლიათ ფილიალში ზოგადად მოგზანდეთ, ეს არის Liberty G's Liberty საიტზე. ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ონლაინ დაჯავშნაც მოხდეს, მაგრამ უბრალოდ მე როცა ვახსენე My Liberty G, აქ შეუძლიათ უკვე ნახონ თუ რა ქულები არის გააქტიურებული მასზე და შესაბამისად ასევე ნახონ იმ მაღაზიების ჩამონათვალი უკვე, სადაც შეუძლიათ ეს გააქტიურებული ქულების ჩამონათვალი თავისი რეგიონების ჭრილში, ასევე მისამართების კუთხით, თუ სად როგორ დანარჩეულიათ მიიღონ და ასევე თუ ამ მომხმარებელზე აგრო ბარაძე გააქტიურებული არის უკვე აგრო განვადების ლიმიტი, ასევე იმ მაღაზიების ჩამონათვალი და იმ მერჩანტების ჩამონათვალი უკვე, სადაც შეუძლიათ რომ ეს აგრო განვადების ლიმიტი დახარჯონ და შესაბამისად მიიღონ ქეშბექი. ფაქტურად My Liberty G-ზე ფერმერებს საკმაოდ კარგი ინფორმაციას ვაწვდით ყველანაირად. ერთი, რამდენი არის ქულა გააქტიურებული, როდის არის ქულა გააქტიურებული, სად შეუძლიათ ამ ქულის დახარჯვა და ასევე თუ სურთ ისარგებლო აგრო განვადების ლიმიტით უკვე რომელ მაღაზიაში შეუძლიათ ამ აგრო განვადების ლიმიტის დახარჯვა და ასევე წინასწარ იციან თუ რა ქეშბექს მიიღებენ უკვე ფერმერები კონკრეტულად ამ მაღაზიაში. შესაბამისად შეუძლია ჩიადარონ თუ სადმე ნახავ რომ უფრო მაღალი ქეშბექი აქვს და უფრო მეტი თანხის უკან დაბრუნება შეუძლიათ, რა თქმა უნდა ჩვენი მოხმარებლები სწორედ იმ მაღაზიებში მივლენ და უკვე იმ მაღაზიებში დახარჯავენ ამ თანხებსაც. გასაგებია ბატონო ირაკ. ანუ კიდე კითხვა მაქვს ასეთი. კარგია ის პრობლემა, რომელზეც ვსაუბრობთ, რომ მოგვარდა, ხო? ნაკლები, ასე ვთქვათ, ბიუროკრატია შეუძლია რამოდენიმე მომხმარებელზე, უბრალოდ რამოდენიმე ფლობელზე ყოფი მიწის ნაკვეთზე დახმარების მიღების მსურველებს, რომ მიიღონ, ანუ ონლაინ განცხადება შეავსონ და ერთ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და ბანკში აიღოს. არის კიდევ ასეთი მსგავსი შემთხვევები, სადაც თქვათ რაღაც მცირედი თუ დიდი პრობლემა ქონდა, არ ვიცი, ფერმერებთან დაკავშირებით ბუნებრივია და მოგვარდა. ან ამაზე მიდის საუბარი? კონკრეტული შემთხვევები? პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე შემოფერხებელი ბარიერი ფერმერებისთვის იყო ეს, რადგანაც მიწის ნაკვეთი, როდესაც იყო რამოდენიმე ადამიანის სახელზე, ამ ადამიანების ერთად შეკრება ვერ ხერხდებოდა, მინდობილობების გაცემა ვერ ხერხდებოდა და ეს იყო ერთ-ერთი შემოფერხებელი ბარიერი. იყო კიდე პატარა შეგვიძლია რამოდენიმე შემთხვევა? მაგით უფრო აი რაზედაც აი ცოტა მსხვილი, რაც მახსენდება ამ შემთხვევაში, რაც მოგვარდა სახელმწიფოსთან ერთად მუშაობით, იმიტომ რომ რაც იყო იქ პატარ-პატარა პრობლემები, შესაბამისად აუცილებლად საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და მის პროექტების მართვის სააგენტოსთან და საკმაოდ სწრაფი რეაგირებებით ხდებოდა ამ დასაწყისშივე ამ პატარა პრობლემების და ხარვეზების მოგვარება და შესაბამისად მაგიტომაც მიმდინარეობს ყველაფერი. კი ბატონო, მიმართულებით. მადლობა, აუცილებლად ამ კითხვებს დავუსვავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, მათ წარმომადგენლებს დაუკავშირდებით, ნამდვილად გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენი მსმენელები და მაყურებლები ხშირად გვწერენ ამ საკითხებთან დაკავშირებით, ბუნებრივია აინტერესებთ. მე მინდა ასევე თხოვნით მიმართო, თუ გაქვთ კონკრეტული რაიმე პრობლემა, მოგმართეთ აუცილებლად გადაცემაში, ეცდებით მაქსიმალურად კომპეტენტური სტუმრები მოვიწვიოთ, როგორც დღეს ყავდა ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და აუცილებლად ეს საკითხები გავახმაუროთ, გავაჟღეროთ, დავსვათ, გავააქტიუროთ თქვენთან ერთად, მივიღოთ პასუხები. თუ ეს პასუხები არ დაგვაკმაყოფილებს, ხელმეორედ დავსვათ, ხელმეორედ წამოჭრათ საკითხი და შევხვდებით. ამით გვინდა რომ გადაცემა დავასრულოთ. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, სტუმრობისთვის, კომპეტენტური პასუხებისთვის და აუცილებლად შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს იგივე დროს აგროსექტორში, გადაცემა აგროსექტორში. მადლობა თქვენი მოწვევისთვის. მადლობა.
გადაცემა აგროსექტორი. ალექსი ნონიაძესთან ერთად.